ნაშ დგას ყურილია საუბარი იმაზე რომ ლარის გაუფასურება არის სეზონური რასთან დაკავშირებითაც არაერთი განცხადება მოვისმენთ უმრავლესობის წარმომადგენლების ხიდან ისე როგორც მთავრობის განსაკუთრებით ბატონი ხადურის ხიდან არანაირი სეზონურობა აქ არ არის ეს არის მთავრობის პოლიტიკის შედეგი მოხდა მონეტარული სტიმულირება ეგრეთ წოდებული და ფულის მასის გაზდა ისევე როგორც მეორე მეოთხე კვარტალში მოხდა ხაზიდან ძალიან დიდი რაოდენობით ფულის გამოყვა და ამან გამოიწვია ის რომ დღეს თითოეული პენსიონერი როდესაც იღებს 150 ლარს კარგავს დაახლოებით 12 ლარს თვეში ანუ კარგავს წელიწადში დაახლოებით 1 თვის პენსიას ეს არის ყველაზე გაჭირებული